მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები, მე თამთა დოლიძე ვარ. კორონავირუსის გამო ვითარება ოზურგეთის სკოლებში თანდათან რთულდება. ხვალიდან დისტანციურ სწავლებაზე თხინვალის საჯარო სკოლა გადადის. ეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტში გურიანთის შემდეგ რიგით მეორე სკოლაა, სადაც კორონავირუსის გავრცელების საშიშროების გამო სწავლა ონლაინ რეჟიმში 12 დღით გაგრძელდება. გურიანთის საჯარო სკოლის შემდეგ ონლაინ სწავლებაზე კიდევ ერთი სკოლა გადავიდა. კორონავირუსის გავრცელების საშიშროების გამო ხვალიდან ონლაინ სწავლებაზე სოფელ თხინვალის საჯარო სკოლა გადადის. აქ სკოლის დისტანციურ სწავლებაზე გადასვლის მიზეზი პედაგოგი და მათი ოჯახური კონტაქტებია. 13 ოქტომბრისთვის ერთეული შემთხვევების მატების გამო კიდევ გვიწევს იგივე რეჟიმში საქმიანობის გაგრძელება, ანუ ერთეული კლასების ონლაინ სწავლებაზე გადაყვანა. დაგვიმატა წმინდა გაბრიელის სახელობის სამრევლო სკოლაში ერთი კლასი, ურეკის საჯარო სკოლაში ორი კლასი, ციხისფერდის საჯარო სკოლაში ერთი კლასი. ეს შემთხვევები უკავშირდება ერთეული მოსწავლეების ინფიცირების შემთხვევას, თუმცა მოგვიხდა სამწუხაროდ თხინვალის საჯარო სკოლის სრულად გადაყვანა ონლაინ სწავლებაზე. აქ, ნუ საბედნიეროდ ინფიცირების მიზეზი ინფიცირება არ არის თვითონ მასწავლებლის ან მოსწავლის, მაგრამ მასწავლებლის კონტაქტები, რამდენიმე მასწავლებლის, 5-ზე მეტი მასწავლებლის, მათ შორის სკოლის დირექტორების კონტაქტები იყო საეჭო და ოჯახის წევრებს ჰქონდათ დადასტურებული ინფექცია ამ მასწავლებლების, ამიტომ 25%-ზე მეტი მასწავლებელი აღმოჩნდა იზოლაციაში და იძულებული ვიყავით ეს სკოლა სრულად გადაგვიყვანა ონლაინ სწავლებაზე. ანუ დღევანდელი მონაცემებით ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 12 სკოლაში სწავლება არის, ასე ვთქვათ, შერეული ტიპის. აქედან უფრო დავაზუსტებ და გეტყვით, რომ 10 სკოლაში სწავლება არის ჰიბრიდული ერთეული კლასების შემთხვევაში, ორი საჯარო სკოლა სრულად ონლაინ სწავლებაზეა გადაყვანილი. ამ მონაცემებით ინფიცირებული არის 17 მოსწავლე და 4 მასწავლებელი. თუმცა ეს ციფრები სამწუხაროდ ყოველდღიურად რაღაცნაირად იცვლება და რა არის შემთხვევები, როცა ვთქვათ, გვაქვს ინფიცირების შემთხვევა, მაგრამ თუ სკოლასთან კონტაქტი არ ქონი, ამ შემთხვევაში კლასი არ გადაყოს. მოკლედ, სრულად ვართ კონტაქტზე ჯანდაცვის, საზოგადოებრივ ჯანდაცვის ოზურგეთის წარმომადგენლობასთან და დარწმუნებული ვარ, რომ რა ვიცი, სადღაც ალბათ ეს პროცესი შეჩერდება. მე ყოველ შემთხვევაში ამის იმედი მაქვს, რომ ეს ტალღა ალბათ გადაივლის. მეორე ტურის არჩევნები იმართება ოზურგეთში ნარუჯა ლაითურის ოლქშიც. აქ ამომრჩეველს არჩევანის გაკეთება ორ კანდიდატს შორის მოუწევს. აღნიშნული ოლქის მაჟორიტარობას პარტია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი რაინდი დუმბაძე და ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს კანდიდატი გია ჩაგანავა გეგმავენ. პრობლემა, რომელიც დაბებში ნარუჯასა და ლაითურში აწუხებს, პირველ რიგში შიდა გზებია. შესაბამისად, მაჟორიტარობის ორივე კანდიდატი, რომელიც მეორე ტურში გადავიდა, გამარჯვების შემთხვევაში ამ პრობლემის მოგვარებაზე მუშაობას გეგმავს. გია ჩაგანავა წინა მოწვევებში დაბა ლაითურის დეპუტატი იყო. ამჯერად ოლქის გაფართოების გამო მისი ამომრჩეველები არიან დაბა ნარუჯაშიც. ჩაგანავა აქცენტს ცენტრალურ მთავრობაზე აკეთებს, თვლის, რომ ხელისუფლების დახმარებით აღნიშნულ ოლქში ბევრი პრობლემის გადაჭრას შეძლებს. დაბა ლაითურსა და დაბა ნარუჯაში 2 ოქტომბრის არჩევნებმა ჩაიარა ძალიან მშვიდ გარემოში, არანაირ ექსცესებს ადგილი არ ქონია. რაც ვარც მეორე ტურისათვის იგივე გარემოში რომ ჩაიაროს. გამომდინარე იმ თემებიდან, თუ პირობითად ლაითურის, დაბა ლაითურის მაჟორიტარი დეპუტატი გახდით პირველი მოწვევის საკრებულოში და ბევრი კეთილი საქმე გაკეთა ცენტრალური ბიუჯეტის, ბატონი არჩილთა ლაგვაძისა და ცენტრალური ბიუჯეტის ჩარევით. მოგვარდა ის 25-წლიანი პრობლემა დაბა ლაითურში წყლისა და გაზმომარაგების და გზის, ცენტრალური გზის გზის გაკეთება. გამომდინარე აქედან არის კიდევ მთელი რიგი პრობლემები, რაც ახასიათებს როგორც დაბა ლაითურსა და ისევე დაბა ნარუჯას შიდა გზების მოწესრიგების პრობლემა, რომელიც ჩვენი გუნდის და ბატონი ბატონდელ თალაგვაძის გამარჯვების შემთხვევაში აღმოხრილი იქნება. ჩვენ მზად ვართ დაბა ლაითურის, ჩემი ლაითულებისა და ჩემი ნარუჯელების გვერდში დგომისათვის და იმ საჭირო ბოროტო საკითხების გადაწყვეტისთვის შუამდგომობა გავწიო ადგილობრივ თვითმმართველობასთან. გამარჯვებასთან დაკავშირებით მე
ძალიან დიდი მოლოდინები მაქვს, რომ ლაიტურლები და ნარუჯლები მიცემენ ოზურგეთის განახლებას ხმას. მოსყიდვებსა და უსამართლო საარჩევნო გარემოზე საუბრობს ნაციონალური მოძრაობის დეპუტატობის კანდიდატი რაინდი დუმბაძე. მან პირველ ტურში ყველა კანდიდატს აჯობა და ახლა დარწმუნებულია, რომ მეორე ტურსაც მოიგებს და ნარუჯისა და ლაიტურის მოსახლეობის პრობლემების მოგვარებაზე მუშაობასაც დროულად დაიწყებს. უპირველეს ყოვლისა მადლობა მინდა გადაუხადო ნარუჯისა და ლაიტურის მოსახლეობას იმ გამოცხადებული ნდობისათვის, რაც გამომიცხადა და დამაჯერებლად მოიგე პირველივე ტურში, მაგრამ ცოტა დამაკლდა, რომ მეორე ტურიან ქონო და ბარიერი გადამელახა. როგორც ყოველთვის, პრიმიტიულ ხერხებს მიმართეს ქართული ოცნების წარმომადგენლებმა, ცადეს და ეშინებინათ მოსახლეობა, იყენებდნენ სოციალურად დაუცველი მოსახლეობის, ასე რომ ვთქვათ, ინტერესებს, აშინებდნენ, რომ არ გამოიხატათ საჯაროდ თავიანთი მოსაზრება და არ დაეფიქსირებინათ მათ ინტერესების სასარგებლოდ რო ემოქმედათ. ხოლო რაც შეეხება მოსყიდვის ფაქტებს, ხშირი იყო მოსყიდვის ფაქტებიც. მეორე ტურში მაქვს ძალიან დიდი მოლოდინი, ისეთივე დამაჯერებელი გამარჯვება მინდა მოვიპოვო და აუცილებლად მოვიპოვებ როგორც პირველ ტურში, რადგან ქართული ოცნების მართლობა უნდა დასრულდეს. ძირითადი პრობლემა აღნიშნულ ორ სოფელში არის შიდა გზები. თითოეული უბნის მიხედვით პრობლემებიც არის ინდივიდუალური, მაგრამ ძირითადი პრობლემა არის მაინც შიდა გზების არარსებობა. ყოფილა შემთხვევები, როდესაც სასრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა მოსულა და ვერ მისულა კონკრეტულ მისამართზე, ჩავარდნილა იამებშიც კი ჩავარდნილა და მოსახლეობას ამოუყვანია. ყველაზე დიდი პრობლემა პირველ რიგში საკრებულოში, რისთვისაც ვიბრძოლებ, არის შიდა გზების მოწესრიგება. დანარჩენი პრობლემები არის ინდივიდუალური, თითოეული უბნისათვის დამახასიათებელი, რისთვისაც აუცილებლად ვიბრძოლებ. მოსახლეობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი წლების მანძილზე დაგროვილი პრობლემების მოგვარება. ყოველ ჯერზე არჩეული დეპუტატისგან ისინი სწორედ ამას ელიან. ახალი ციფრები და სტატისტიკა კორონავირუსის გავრცელებაზე. ოზურგეთში ბოლო 24 საათში 479 ტესტირებული პირიდან COVID-19 57 ადამიანს დაუდასტურდა. რაც შეეხება სრულ სურათს, სულ ოზურგეთში კორონავირუსის 7750 შემთხვევაა გამოვლენილი. აქტიურ პაციენტად რჩება 696 ადამიანი, გამოჯამრთელდა 6976. გარდაიცვალა 78 ადამიანი. ახლა კი ჩვენს ეთერში ტრადიციულად სტუდიო ვაშინგტონის დროა. მოგესალმებით, ეს სტუდია ვაშინგტონია, ამერიკის ხმისა და რეგიონულმა უწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ახალ ამბებს საბა გუჯაბიძე გაგაცნობთ. რუსეთ-ამერიკას შორის გამწვავებული ურთიერთობების ფონზე მოსკოვში ოფიციალური ვიზიტით ამერიკის სახელმწიფო მდივნის თანაშემწე ვიქტორია ნულანდი იმყოფება. ნულანდი რუსეთში გუშინ ჩაფრინდა და უკვე არაერთი შეხვედრა გამართა. კრემლში ამბობენ, რომ ამერიკასა და რუსეთ შორის შესაძლოა ურთიერთობები კიდევ უფრო გამწვავდეს. ვაშინგტონი და კრემლი ამ დროისთვის ვერ თანხმდებიან საელჩოების მუშაობის პრინციპზე. იმაზე, თუ რამდენი დიპლომატის განთავსება შეუძლიათ მათ როგორც მოსკოვში, ასევე ვაშინგტონში. ამერიკელი კანონმდებლების 300 რუსი დიპლომატის ამერიკიდან გაძევებას გეგმავენ. კრემლი კი ამბობს, რომ ეს ქმედება მოსკოვში ამერიკის საელჩოს დახურვას გამოიწვევს. ფარმაცევტულმა კომპანიამ მერკმა განცხადება შეიტანა პირველი COVID-19 სამკურნალო აბის დასამტკიცებლად. პრეპარატის სახელია მოლნუპრავირი. ის მერკმა პარტნიორ კომპანიასთან ერთად შეიმუშავა. განცხადება თავად ფარმაცევტულმა კომპანიამ გაავრცელა. თუ წამალი ამერიკის სურსათისა და მედიკამენტების ადმინისტრაცია ეფექტურ და უსაფრთხო წამლად მიიჩნია, ეს იქნება COVID-19-ის პირველი ორალური გზით მისაღები ანტივირუსული პრეპარატი, რომელიც საგანგებო ავტორიზაციის აქტის საფუძველზე დამტკიცდება. დადებითი გადაწყვეტილება გარდატეხა შეიტანს კორონავირუსის მკურნალობის საქმეში, ვინაიდან ის დაავადების კლინიკურ მართვას ძირფესვიანად შეცვლის. წამალი პაციენტს შეუძლია სახშიც მიიღოს. კვლევებმა აჩვენა, რომ მერკში COVID-19 სამკურნალოდ შემუშავებული ექსპერიმენტალური მედიკამენტი სულ ცოტა ანახევრებს ჰოსპიტალიზაციის და სიკვდილიანობის მაჩვენებელს სუბუქი და საშუალო სიმძიმის სიმპტომების მქონე პაციენტებში. კვლევის შედეგები მერკმა საჯაროდ ცოტა ხნით ადრე გამოაქვეყნა. ოვალური კაბინეტის დაკავებიდან თითქმის 9 თვის თავზე ამერიკელთა ნაწილი პრეზიდენტ ბაიდენის მიმართ უარყოფითადაა განწყობილი. ეროვნული გამოკითხვების მიხედვით, რომელიც გასულ კვირას ჩატარდა, გამოკითხულ ამერიკელთა 59.2%-ის მიუღებელია ბაიდენის მმართველობის სტილი. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ბაიდენის რეიტინგი მკვეთრად შემცირდა დამოუკიდებელ ამომრჩეველთა შორის, რომლებმაც 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებზე დიდი გავლენა მოახდინეს.
წავე ეკონომიკური კრიზისის ფონზე თალიბანი სხვადასხვა ქვეყანასთან თანამშრომლობის სურვილს გამოთქვამს. თუმცა ამ დრომდე არ ასრულებს ერთ-ერთ მთავარ პირობას, რაც ქალებისთვის განათლების მიცემის უფლებას ითვალისწინებს. თალიბანის ავღანეთში გოგოების მხოლოდ ნაწილს აქვს განათლების მიღების უფლება. სწავლა ნებადართული მხოლოდ მე-6 კლასამდეა. Talibani საგარეო საქმეთა ministri ამბობს, რომ ავღანეთისთვის დასავლეთთან კარგი ურთიერთობები მნიშვნელოვანია. Kabulis დაცემის შემდეგ ავღანეთში ეროვნული ვალუტა გაუფასურდა. Ქვეყანაში მძიმე ეკონომიკური ვითარებაა შექმნილი. Kabulში მოვაჭრეები ამბობენ, რომ ხალხი პროდუქტების საყიდლად უფრო იშვიათად დადის. Ქალაქ რომიდან რამდენიმე კილომეტრის დაშორებით გარეული ღორების შემოსევა. ღორები დასახლებულ პუნქტებში შედიან, რაც მოსახლეობაში პანიკას იწვევს. Პროცესი 2018 წლიდან დაიწყო და მას შემდეგ გარეული ღორები დასახლებულ პუნქტებში უფრო ხშირად გადადიან. კონტროლის შესანარჩუნებლად ადგილობრივმა ხელისუფლებამ ხაფანგები განათავსა. თუმცა ფაქტია, რომ ეს საკმარისი არ არის. ბოლოს ამ წელში ამ გზით სპეციალურმა სამსახურებმა 1000-მდე გარეული ღორი დააკავეს. Parkis მცველები ამბობენ, რომ რისკები იზრდება და შესაძლოა მათ ვითარება ვეღარ გააკონტროლონ. Gareuli ghorebi ადამიანებისთვის საფრთხეს წარმოადგენენ დაავადების გავრცელების კუთხით. Სპეციალისტები ამბობენ, რომ მათ დასახლებულ პუნქტებში გამოჩენა ფაუნის ცვლილებამ გამოიწვია. Მათ თითქმის მიზეზი ის არის, რომ მიმდებარე პარკებში საკმარისი რაოდენობის მგლები აღარ არიან. Lukashenko's Belarusi Нью-Йоркში საკონსულოს 21 ოქტომბრამდე დახურავს. Ინფორმაცია საკონსულოს ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. ამ დროისთვის ბელარუსის საკონსულოს უკვე შეწყვეტილი აქვს საფოსტო გზავნილების მიღება და მუშაობა და შეწყვეტილია დოკუმენტების გაცემაც. საკონსულო მოქალაქეების მიღებას 15 სექტემბრიდან შეწყვეტს. Нью-Йоркში მდებარე ბელარუსის საკონსულო ამერიკასა და კანადას ფარავს. Минსკს მისი დახურვის გადაწყვეტილების მიღება მას შემდეგ მოუწია, რაც ვაშინგტონისგან გაფრთხილება მიიღო. ვაშინგტონმა ეს ნაბიჯი მას შემდეგ გადადგა, რაც ლუკაშენკოს რეჟიმმა ბელარუსში ამერიკის ელჩს ჯული ფიშერს ქვეყანაში შესვლის უფლება არ მისცა. ჯული ფიშერი ამერიკის სენატმა ელჩად 2020 წლის დეკემბერში დაამტკიცა, თუმცა ამერიკელ დიპლომატს ბელარუსმა ვიზა არ მისცა. ამის პარალელურად ბელარუსმა ამერიკის შეერთებულ შტატებს 1 სექტემბრამდე საელჩოს თანამშრომლობის შემცირება მოსთხოვა. მინსკმა ვაშინგტონს 5 თანამშრომლის დატოვების ნებართვა მისცა. ბელარუსში ამერიკის საელჩო ქვეყნებს შორის ურთიერთობების გაუარესებაში ბრალს ალექსანდრ ლუკაშენკოს დებს. ლუკაშენკო ამ გზებით პასუხობს დასავლეთის სანქციებს, რომელიც 2020 წლის გაყალბებულ არჩევნებს და მოქალაქეების დევნას მოხვა. მას შემდეგ, რაც პრეზიდენტის პოსტი ავტორიტარმა ლიდერმა გაყალბებული არჩევნების გზით მიითვისა და პრეზიდენტის ფიცი მალულა დადო, 1 წელი, 1 თვე და 12 დღეა გასული. ლუკაშენკოს რეჟიმი ბელარუსში ამ დროისთვის დევნის ოპონენტებს და სასტიკად უსწორდება დემონსტრანტებს, რომლებიც სამართლიან არჩევნებს ითხოვენ. დღეისათვის სულეს ხოთ, თქვენ უყურებთ სტუდია ვაშინგტონს, ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს. ჩვენი განაცემების ხილვა ყოველ სამუშაო დღეს რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში შეგიძლიათ. თვალი ადევნოთ ახალ ამბებს ჩვენს ვებგვერდზე www.amerikiskhma.com, ასევე შემოგვერთით ჩვენს Facebook, Instagram და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზე. Მადლობა, რომ გვიყურებთ. დროებით. ეს გახდა დღეისთვის ბოლო ინფორმაცია. მე ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებით.